გამარჯობა, ეს არის სრული საიტის აწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 11 და ამ ვიდეო გაკვეთილში ავაწყოთ დაბლა ფუტერე საიტის. ამისთვის ჩამოვიდეთ დაბლა, აქ გვაქვს სოციალური ქსელი, კონტაქტები და ფუტერი. ჯერ გადავიდეთ თავში ინდექს HTML-ზე. ჯერ CSS-ით დავარეგულიროთ. მეოთხე ციგანი და სიმაღლე, ჯერ პოზიცია, მოვნიშნოთ რა თქმა უნდა. დაბლა გვინდა რომ იყოს პირდაპირ. აბსოლუტური რადგან არის დაბლა ადგილს არ მოუმატებს საიტს, ამიტომ რელატივი გავაკეთოთ. ეს პროცენტი იყოს სიგანე. ეს სიმაღლე გავუზარდოთ 500-მდე, მონახოთ. გევადან ჩამოვიდა დაბლა. ფონის ფერის მიუთითოთ რთოსა ჩინა იყოს. დიდი არის ეს, ამიტომ მივუთითოთ 300 პიქსელი, ნახოთ. უკეთესია. ეს ლურჯი ჯერჯერობით. ახლა დავყოთ ეს სამ ნაწილად. ანუ დივიზიები, სამ ცალ დივიზია შევქმნათ. ორ ნაწილად გავყოთ, ჯობია. ეს ორი ცალი გვინდა გვერდი გვერდი იყოს. ფონის ფერი მივუწოდოთ. სიგანე 50%. სიმაღლე 100% იყოს, ანუ 300 პიქსელი. რის დაქვემდებარება ვიშიც არის, იმის სიგანის მიხედვით რეგულირდება პროცენტებით ეს დივიზიები. ანუ ეს არის უბრალოდ შუაზე გაყოფილი ხა. ანუ ფონი აღარ უჭირდება, სწორედ არის დარეგულირებული. რუკაში შეგვიძლია დავაკოპიროთ კონტაქტებიდან რუკა, რომელიც Google-დან ავიღეთ. ჩავსვათ აქ. რა თქმა უნდა, ზომაში არ ემთხოვა, 300 პიქსელი სიმაღლე არის. ჯობია ამ რუკას სიგანე გავუზარდოთ და სიმაღლე დაუპატარაოთ, რადგან 50 შუამდე, საიტის შუამდე მოვიდეს და კარგად შეჯდეს. ანუ აქ სიგანის მაგერ ჩავუწეროთ 50%. სიმაღლე იყოს 300%, 300 პიქსელი. პროცენტ არ დარეგულირდა კარგად. ან ჯობია პირდაპირ CSS-ით დავარეგულიროთ. მოვნიშნეთ map 2 და შემდეგ iframe-ი, თვითონ ეს ტაგი და ამის პოზიციას მივუთითეთ, რომ იყოს აბსოლუტი და სიგანე 50%. და რადგან 300 პიქსელი უკვე მითითებული გვაქვს აქვე, რომ სიმაღლე 300 პიქსელი იყოს, აქ აღარ გვჭირდება ამების ჩაწერა.
ან შეგვიძლია აქვე მივუთითოთ ესეც. და 300 პიქსელს მოგიმ ნახოთ თუ 100% იმუშავებს. იოთან 100% მუშაობს. ეხლა ნახევარზე გვაქვს რუკა, მეორე ნახევარს შეგვიძლია რაც გვინდა ის ჩავაგდოთ. მაგათ ის შეგვქნა საკონტაქტო ველი. შეუძლია ეს დავარეგულირდეს CSS-ით. ანუ input type-ი, აუშვით ტექსტი, ანუ ტექსტის ველი შევქმნით. email და message-ი. პირველ რიგში მომდიშოთ კონტაქტი და დავარეგულიროთ. მარჯვნივ მთლიან ინფოზე მოუმატოთ. დაბლო ჩამოვიდა, ამიტომ მარჯვნით არ დავარეგულოთ სადაც. არც ის მუშაობს, მაშინ პედინგი მოუმატოთ. და მაინც დაბლო ჩამოდის, ანუ ჯობია საერთოდ ინფოზე არ მუშაოთ. რადგან ინფოს მითითებული აქვს float left height 100% და სიგანე 50%. ამიტომ შეიძლება თავზე ვუმუშაოთ. ან შეგვიძლია ახალი დივიზია შევქმნათ. და კლიენტს ვუშვით მაგაში. ანუ მარჯვნივ გავუზარდეთ. მაღლა, დაბლა, მარჯვნივ და მარცხნივ აღარ გვინდა. ეხლა მოვნიშნოთ უკვე ინპუტები. სიმაღლეს გავუზარდოთ. მხოლოდ მესიჯი იყოს დიდი უჯრა.
message the messages ID მეუთითო ამ inputs. Და სიმაღლეში მეუთითო 50 პიქსელი. ეს რა სამივეზე მუშაობს? ID-ები ამათაც მეუთითო. Ano, text ID აქვს ამორჩნითებული, ხოლო message ამ ერთს. Text ID-ს სიმაღლე იქნება 30 პიქსელი, ხოლო message-ს 50 პიქსელი ნახოთ. უკეთესია 70-მდე გავზარდოთ. უბრალოდ ხილების ადგილები დარჩეს. Და დაბლ კიდე ერთი ინპუტი დავამატოთ, რომელიც type იქნება უკვე button. და ID-ს button იყოს. ხილაკი არის, მაგრამ ღირებულება არ არის შიგნით. ამიტომ ჩავწეროთ. შეგვიძლიათ მოვწოთ value. ან შორის ჩავწერა, მაგრამ მოვნიშნოთ პირველში ხილაკი. გავზარდოთ, ცოტა ბევრია. მეტი იყოს. და დაბლ ჩამოვიტანოთ ხილაკიც. პროცენტები დავარეგულირებთ, იყოს 55%. ინტერესტმაზე ყურად გამოვიდა. აქვს უკვე უკეთესი. ერთად. შესაძლებელი რა თქმა უნდა გავაკეთეთ, მაგრამ არ იმუშავებს, რადგან JavaScript-ის და PHP-ს არ იყენებს, რომ ფუნქციონირება მივანიჭოთ. რა შეგვიძლია ეს ფუტერი თითოეულ გვერდზე დავაკოპიროთ, მაგრამ მაქამდე ჩვენი საკუთარი სლაიდერი გავაკეთოთ. მოვნიშნოთ scroll bar-ი. ნიშნავთ სამბიც, რომელიც არ ცნობის ბარი. შემდეგ დაერთ მუშაობს. იყოს შავი. შავი უკეთ გამოჩნდება. მაგრამ დაუპატარავთ ცოტა. დ
და მაუსის გადატარებისას ხდებოდეს ნაცრისფერი. ვერ უნდა დავწეროთ. საკმაოდ გავაკეთეთ ამ დღევანდელ გაკვეთილში. დაბლობა და ადგილი არის დატოვებული. გავასწოროთ ეგეც. ინფო კონტენტი ცოტა გაიზარდა. არა, თვითონ ინფო კონტენტი არის 300 პიქსელზე მეტი. ანუ 10 პიქსელი ზემოთ რომ მომადეთ, შეიძლება მაგის პროლია. ფიქსელ დავაკეთეთ. მაშინ სიმაღლეში. ახალი მუშაო. Hate mode და auto. მან 100% მაგერ შევწერ 250 ფიქსელი. იბეთან და ის მოშორდა. შეგვიძლია ხა ეს ამოვაგდოთ აქედან. დაგასწორებული. დღესთვის სულ ეს არის. თუ ეს ვიდეო დაგეხმართ ან მოგიწონათ, მოიწონეთ ვიდეო, უცხოდ გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.